სატელეფონო ხაზზე პარლამენტის წევრი პსპ-ს დამფუძნებელი კახა ოქრიაშვილია და მას მინდა ვკითხო, რას ფიქრობს ის ჯანდაცვის მინისტრის მიერ არჩეულ პოლიტიკაზე, რაც მოკლედ რომ ვთქვათ, უფრო კერძო სექტორისთვის ჭკუის სწავლებაზე არის ორიენტირებული, ამაზე მეტყველებს 520 დადგენილებასთან დაკავშირებით მისი ხისტი პოლიტიკა ფასწარმოქმნა მარეგულირებლის საქმეა და მორჩა, კერძო კლინიკებისთვის მოგების მარჟის დარეგულირების სურვილი და შეხვედრები, რომლებიც ყოველთვის ყოველთვის ღია არ არის და უფრო ხშირად მათთვისაა ღია, ვინც ტიკარაძის რეფორმად მონათლულ ცვლილებებს იზიარებს. მოგესალმებით, ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა, რომ პასუხობთ კითხვებზე. ჯანდაცვის მინისტრი გეუბნებათ, რომ ჯანდაცვა ბიზნესი არ არის. ეს არის მისი ციტატა. PSP-ზე ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით. PSP Forbes Georgia-ს მიერ შედგენილ საქართველოს უმსხვილესი კომპანიების რეიტინგში, სადაც კომპანიების შემოსავლების, აქტივების ზომისა და მოგების მიხედვით ფასდებიან, მთლიან ასეულში მე-5 ადგილზე არის დასახელებული. რას ნიშნავს თქვენთვის, რომ ჯანდაცვა ბიზნესი არ უნდა იყოს და რა მოხდება, თუკი მთავრობა მართლა გადაწყვეტს და ვთქვათ, იგივე PSP-ს მოგების მარჟას მართლა დაურეგულირებს? ძალიან გრძელი კითხვა და ალბათ გრძელი პასუხი მექნება. პირველი, რომ მაგაზე კომენტარის გაკეთება ძალიან მიჭირს, რო დავუშვათ, ჯანდაცვა ბიზნესი არ არის, მსოფლიოში ყველაფერი ბიზნესია და იმის და მიუხედავად არის კერძო საავადმყოფო თუ სახელმწიფო, ეს არის ბიზნესი. რესპუბლიკური საავადმყოფო არის სახელმწიფო საავადმყოფო და ეს არის წაგებაზე. ეგ არის წამგებიანი ბიზნესი, სახელმწიფო, მაგრამ დამფუძნებელია სახელმწიფო. მაგრამ ეს არის ბიზნესი, ეს არის წამგებიანი იურიდიული პირი, გინდ ბიზნესი და არ გინდ. გინდ არ დაარქვათ ბიზნესი, მაგრამ ეს არის იურიდიული პირი, რომელიც არის დაკავებული სამედიცინო სერვისის მიწოდებით და იმის და მიუხედავად რომ არის სახელმწიფო საკუთრებაში, ის არის, ესე იგი, სამეწარმეო რეჟში გატარებული იურიდიული პირი. ხო გამიგეთ რა სიტუაცია? აქედან გამომდინარე, რას გულისხმობა ქალბატონი მინისტრი, არ ვიცი და კომენტარს არ გავაკეთებ ამაზე. არის თუ არა ეს ბიზნესი? ყველაფერი, რაც არის დაკავშირებული მომსახურებასთან, შექმნასთან, წარმოებასთან, ყველაფერი არის ბიზნესი. ოპერაში, როდესაც მოგერ სოპრანო ჩვენი სახელგანთქმული ან ჩვენი ბასის სახელგანთქმული, ესაც არის ბიზნესი. კარგი, ბატონო კახა, რადგან დრო აქედან გამომდინარე, რა შეიძლება მიგვიგებას? კი ბატონო. რა თქმა უნდა, უამრავი ბიზნესი ჯანდაცვის ბიზნეს მიკინეთეს, როდესაც არის სახელმწიფო შესკიდვა ამ მასშტაბით, ხო? რა თქმა უნდა, უნდა იყოს რეგულირებადი, ეს ყველა რეგულირებადი, ეს ყველაფერი, მაგრამ თავი კი არ არის რეგულირებადი იქნება თუ არ იქნება. ჯანდაცვის სამინისტრო არის უმსხვილესი სისტემის კიდველი დღეს ამ სერვისის. სერვისის მეუწოდებელი არის ჩვენი ოპერატორები, პოლიკლინიკები და სამეთოფოები. აი და 1000-ით ჩართული ერთანი და ტიმი. ნიმღები ამ სიკეთის არის ჩვენი მოსახლეობა და როდესაც ერთ-ერთი აი ამ სამინი ჩართული და მთავარი ჯანდაცვის სამინისტრო სამხრივად ცვლის წესებს, მუშაობის წესებს, ეს არის შეცდომა. არ შეიძლება ეს აი საზოგადოებრივი ოჯახია, რომ რეგულირებით როგორ ხდება, იცით? წელიწადში ორჯერ გერმანიაში და ჩეხეთში მაგალითად ხვდებიან ასოციაციები, ჯანდაცვის სამინისტრო, არასამთავრობო ორგანიზაციები და განსაზღვრავენ ახალ ფასებს და თუ რამე საკითხი გროვდება ამ 6 თვეში, იმ საკითხებს დებიან და ერთად ხვეტენ ამ საკითხებს და მე ერთად თქვენი აზრი, ანუ ეს გასაგებია ჩვენი მაყურებლისთვის, უბრალოდ მინდა რომ მოვასწროთ დრო, რადგან ცოტა გვაქვს, მე მინდა რომ პრემიერის გზავნილი მინდა რომ წაგიკითხოთ, ანუ შეხვედრის პარალელურად მან გაავრცელა ეს გზავნილი. გარკვეული ღია და გულწრფელი საუბარი მოგვიწევს მაგალითად იმაზე, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში ანომალიური 800,000 ნოზოლოგია გაჩნდა, მაგალითად იმაზე, რომ საქართველოში ანომალიურად მაღალი პროცენტია გადაუდებელი ბელი მკურნალობის და თითქმის 85%-ს აღემატება. მაგალითად იმაზე, რომ მაშინ, როდესაც სახელმწიფო მიზნად ისახავდა მოქალაქის დახმარებას, დღეს სამწუხაროდ ჯიბიდან გადასახდელი არის იმდენად მაღალი, რომ მოქალაქე ვერც გრძნობს. ეს საყოველთაო ჯანდაცვა ხშირ შემთხვევაში საერთოდ ვის ეხება? ეს არის გიორგი გახარიას გზავნილი. იღებთ თუ არა სექტორი პასუხისმგებლობას ამაზე, რაც აქ არის მოცემული? მე მქონდა
მე მქონდა შეფინა მქონდა შეხვედრა ბატონ პრემიერ მინისტრთან ძალიან საღათებული ადამიანია ბიზნეს მომხმარენი იყო და ბიზნეს უნდა ხართ მოწყობილი ანალიტიკა ხო და მინდა გითხრათ რომ ვისი ბრალია შეიძლება ეგრეც არის მე არ აღვდგავთ ამაზე ვისი ბრალია სამაყოფოები ის ო იმ და იმ ის ვინც არის დამხმარე და ვინც შეესთავაზა ესეთი თამაშის წესები ამ დარგს. არის თუ რამე კარგია და თუ რამე ცუდია ყველაფერი არის ჯანდაცვის ბრალი. საყოველთაო ჯანდაცვა. ეს არის ქართული ოცნების დანაპირები და ყველაზე მაგარი რამე რაც მათ გააკეთეს. მაგრამ ჯანდაცვამ 2013 წლიდან არასრულად დაიწყო ეს რეფორმა და ეხლა გადაბრალება იმაზე რომ ვიღაცა სამართლებო რაღაცა სასწორად აკეთებს. ეგ არ შეიძლება. ეს არის მთელი პასუხისგებლობა ეკისრება ჯანდაცვის სამინისტროს და მის მენეჯმენტს. მათ ვერ გამართეს ნორმალურად ეს პროგრამა და ამ პროგრამას ეხლა აქვს პრობლემები. მინდა უშუალო პრემიერ მინისტრს, მინისტრსაც და ყველა ჩართულ აქტორს რომ ეს პრობლემები 2020 წელს ერთად გადაჭრან. ოღონდ ერთად. ისე კი არა რომ ჯერ დადგენილება გამოვიდეს ხოლმე და იმ დადგენილებიდან დაიგონ სამაყოფოება რომ თურმე შეიცვალა რაღაც. წინას არ უნდა შეხვდნენ შეთანხმდნენ და მე უნდა გამოვიდეს დადგენილება. ეს არის ჩემი. კარგი და სულ ბოლოს კითხავთ რა მოლოდინი გაქვთ კონკურენციის სააგენტოსგან? რა დასკვნას დადებს ის ფარმაცევტულ ბაზართან დაკავშირებით? გამოიკვეთება თუ არა რომ ეს ბაზარი ოლიგოპოლიურია, რისი ნიშნების გამორკვევაც, ესე ვთქვათ, გამოკვლევაც დაავალა პრემიერ მინისტრმა კონკურენციის სააგენტოს? ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ოლიგოპოლია, მონოპოლია თუ რაღაცა დუოპოლია, როდესაც ორი კომპანია არის, ეგარი მრავალია, რა ესეთი ასო. და მე არ ვიცი რა მოლოდინები იქნება, მაგრამ ვიცი რომ ფარმაცევტული ასოციაციამ დაუკვეთა ანალოგიური კვლევა ან პრაივატორ ჰაუს რომელიღაცა 4-ეული და რომელიღაცა კომპანია იმას რა თქმა უნდა დიდი 4-ეული და რომელიღაც კომპანიას და ისინი დასკვნას დადებენ. მინდა გითხრათ, ხშირად ისახავ, აი საქართველოში მხოლოდ 5 მსხვილი კომპანია არის ფარმაციაში. გერმანიაში 2-ია. ამერიკაში, ამერიკის ფარმაცევტული ბაზარი არის სოფლიო ფარმაცევტული ბაზრის ნახევარი. 3 დისტრიბუტორია. სულ 3. არავინ იმ სამდისტრიბუტორს არ უჩიჩხინებს თქვი ესეთებოდა თქვი ესეთი. კარგი, მადლობა. ეს არის ყველაფერი არასწორი. მადლობა. ვინმე? კარგი, თუნდაც თუ ვინმე არასწორად იყენებს კონცენტრაციას ბაზარზე. რა თქმა უნდა, მაგ შეიძლება ორი ზომები მიიღო. კარგი, ეს იყო კახა ოქრიაშვილი, პარლამენტარი და PSP-ს დამფუძნებელი. საუბრობდით იმ რეგულაციებზე, რომლებიც უკვე დანერგა და რომელთა დანერგვასაც მომავალში კიდევ აპირებს ჯანდაცვის სამინისტრო.